სინდისის პატიმრის მხარდაჭერის ნიშნად რუსთავში აქცია მსვლელობა გაიმართა. თავისუფლება გიორგი მინდაძეს, თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს. ისმოდა შეძახილები შეკრებილების მხრიდან. თავდაპირველად ისინი ჟიურის ჩარტავას ზეგთან მივიდნენ, მოგვიანებით კი მსვლელობით იმ სახლთან გადაინაცვლეს, სადაც გიორგი მინდაძე გაიზარდა. დღეს მისი დაბადების დღეა, 22 წელი გლდანის ციხეში შეუსრულდა. მოსამართლე ნინო გალუსტაშვილმა მას რამდენიმე დღის წინ 5 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. მინდაძეს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლისთვის პიროტექნიკის სროლას ედავებოდნენ. გაგახსენებთ, რომ ამ დრომდე ძალოვანი უწყების არც ერთი თანამშრომელი არ არის დაკავებული, ვინც მშვიდობიან დემონსტრანტებსა თუ ჟურნალისტებს ქუჩა-ქუჩა დასდევდა და სასტიკად უსწორდებოდა. ძალიან უყვართ გიორგი და დედიკო და მამიკოს ოცნების ბიჭი არის გიორგი მინდაძე. არის იქნება ყოველთვის. ხო გახდა 22 წლის მაგრამ ეგ ჩვენი პატარა ბიჭია კიდე. გეყრები დედიკო კიდე დილოძო. შენ მეზობლებს მადლობა შენი სიყვარულისთვის. შენ მებრძოლებს მადლობა. ამ სიყვარულისთვის. დღეს გიოს დაბადების დღეა, წუხელ ასე ერთობლივად მიულოცეთ, მაგრამ კი გაიგონეს თურმე ყველა ჩვენი სიტყვა იქიდან ციხის ტერიტორიიდან, გავიგონეთ ყველაფერიო, თორნიკემ დარეკა ერთად არიან კამერაში, ამიტომ აქიდან გიო გილოცავ შვილო, რაც მთავარია ჯანმრთელად იყავი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ შენ იყო ჯანმრთელად და ყველა პატიმარი იყო ჯანმრთელად და ძლიერად, დანარჩენს ჩვენ გპირდებით, იმდენს ვიბრძოლებთ, რომ აუცილებლად დაგეხსნით მათ საპყრობილედან ვიყავით მათესთან, მოვედით შენთან და მივალთ ყველა პატიმართან, ვინც არის რეჟიმის პატიმარი და ვინც არის ოცნების პატიმარი. ვიბრძოლებთ თითოეული თქვენთაგანისთვინა. მინდა მივულოცა ამ არაჩვეულებრივ ბიჭს დაბადების დღე. მინდა გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა აი ამ პრინციპული ბრძოლისთვის, როგორც ისინი და პირადად გიორგი იბრძვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ უსამართლობას ჩვენ ერთიანობით დავამარცხებთ. ულოცავ გიორგის მინდაძეს დაბადების დღეს. დღეს აგერ რუსთავში მის დაბადების დღეზე მოვედით მის სახლთან და მისი თამადობით და მისი სახელით მინდა რომ ყველა რეჟიმის ყველა პატიმარს უსურვო თავისუფლება და ეხლა მხნეობა, რომელიც ძალიან სჭირდებათ მათაც და ჩვენც.